უნდა შეიქმნას ერთიანი ფრონტი ივანიშვილის კრიმინალური რეჟიმის წინააღმდეგ, რომელიც ფრონტიც აიძულებს მთავრობას შეცვალოს საარჩევნო კანონი, გააუქმოს კრიმინალური მაჟორიტარული სისტემა, ეს უცელგასებული ჩვენი ბიუჯეტით გასებული ღორის მსგავსი არსებები ღორთან ბოდიში როცხედან პარლამენტში და ჩვენი შვილების წილს ჭამენ, აი ეს სისტემა გააუქმოს. ცენტრალური საარჩევნო კომისია, როგორც კრიმინალიტეტის ბუდე, დაითხოვოს და გააუქმოს და არჩევნები გამოაცხადოს სავალდებულოდ, რათა თვითოულმა მოქალაქემ, თვითოულმა ჩვენგანმა იგრძნოს პასუხისგებლობა თავისი ქვეყნის წინააღმდეგ. მაშინ როცა ჯარიმის გადახდა სავალდებულოა, ჯარში წასვლა სავალდებულოა, ვიმეორება აცრა სავალდებულოა, ჩვენების მიცემა ყველაფერ უაზრობაზე სავალდებულოა, სასჯელის მოხდა სავალდებულოა და უამრავი რამ არის სავალდებულო გარდა არჩევნებში მონაწილეობის, იმიტომ რომ მართველ კლას ოლიგარქია გაწყობს, რაც შეიძლება ნაკლები ადამიანი მივიდეს არჩევნებში, ვინც მივა, ისიც იყოს მოსხედული, ხახვიანი, კარტოფილიანი, ათლარიანი თუ სამსახურიანი თუ პრემია დარიგებული თუ წახალისებული და დამთავრებულია. მურთი და მოედანი ამათი იქნება. თუ არ წავიდნენ, თუ არ წავიდა ხელისუფლება და რეჟიმი დათმობაზე და არ შეცვალა საარჩევნო კანონმდებლობა, მაშინ ჩვენ უნდა დავიწყოთ და არ უნდა გადავდოთ ეს სექტემბრის იქით მასობრივი გამოსვლები ქუჩაში. თუ ამის შემდეგაც, აი მეგობრებო, დეტალურ გეგმას, რომელიც ჩვენში მომწიფდა ჩვენს პარტიაში, თქვენ შეგიძლიათ დაამატოთ, გამოაკლოთ, ვიდაოთ, ვიკამათოთ, მაგრამ მიზანი ხო ერთია, აი ამ რეჟიმის მოცილება და აი ამ ჭირის სახათის მოშორება ქვეყნიდან, ხო? თუ ამის შემდეგაც შემოდგომაზევე არ წავიდა რეჟიმი დათმობაზე, მოდით, გავიმეოროთ ვენესუელას პრეცედენტი, მეგობრებო. როდესაც იქ გუაიდომ დადო ფიცი, გახდა დროებითი პრეზიდენტი, თელმა მსოფლიოს შეერთებულმა შტატებმა ევროპამ სცნეს მისი რეჟიმის სამართლიანობა, კანონიერება, ლეგიტიმურობა, შექმნა დროებითი მთავრობა და მადუროს დღეები იმ კრიმინალის უზურპატორის დათვლილია.